საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენის გამოცხადების 25 წლის თავთან დაკავშირებულ გამოფენას. აქ წარმოდგენილია საქართველოს პარლამენტის ეროვნული ბიბლიოთეკის შენობაში დაცული ფონდები. აქ წარმოდგენილია თამარ მეფის ორდენი, რომელიც გადაეცა აკაკი ნიკოლაძის. გამოფენაზე წარმოდგენილი გვაქვს საქართველოს დამოუკიდებლობის აქტი 1918-1921 წელს დაწესდა პირველი ქართული მედალი, ჯილდო, თამარ მეფის ორდენი, რომელიც გადაეცა ნიკო ნიკოლაძის და გვაქვს კიდევაც სურათი. საქართველოს პირველი კონსტიტუცია, ასევე საფრანგეთში დაბეჭდილი ფრანგულ ენაზე 22 წელს საქართველოს კონსტიტუცია, პირადი კოლექციები გვაქვს ნოე ჟორდანიას, ნოე რამიშვილის, ნიკო ნიკოლაძის და 26 მაისთან დაკავშირებით პრესაში გამოქვეყნებული მასალები. ის არის ტექსტიც შედგენილი განსხვავებულად ძალიან. ნიუთები თვითონ ამ ჩვენი დიდებული წინაპრების ეროვნული დამოუკიდებლობისათვის მებრძოლი ხალხის ნაქონი ნიუთები მათთან უშუალოდ შეხება, ვფიქრობ ეს რაღაც ამაღლებს ჩვენ სულს და